როგორ ხვდებიან ახალწლს ისინი, ვისაც მისი დადგომა ყველაზე მეტად უხარია. ვის რა სურვილი აქვს საახალწლოდ, ვინ რა მიწერა თოვლის ბაბუას და რა სურვილების ასრულებას ელოდებიან ისინი. პატარები ახალწლს ამ წელსაც განსაკუთრებით ელიან. ახალი წელი მოდის. გილოცავ ჩობა ახალწელს. გაიხარეთ ბედნიერად. ძალიან ლამაზ დღესასწაულია ყველა რაღაც სიახლესელის. თოვლი მოდის და მაგითო მიხარია. დედაც და პატარა სურვილები უხდება. ახალი წელი არის დიდი მხიარულობა. თოვლის ბაბუები რო არსებობენ. მე უსაჩუქრები უნდა მომდაროს წვანე მინძა. ფარბი თავისი გარდერობით. საჩუქრები მელოდება. ახალი წელს ყველა ბედნიერად. წლიდან წლამდე ყველა ბავშვებს ამ დღესასწაულს ძალიან დიდი სიხარულით ყველა ბავშვს ოცნებების ჯერა. უხარია ყველა ბავშვებს. ნაზის ხეს თავთხომა და ძალიან დიდი სიხარულით ყველა სულოცა ვახსენებთ. გილოცავთ ყველას ახალ წელს. გილოცავთ ყველას.